Lavini e sculevi. Ისმის ძაღლების წკაპწკავი. Აშკარაა ჩხუბობი. ღრენა ხმოილი და ყეფა დგას. სცენა ნელ-ნელა ნათდება და შემოდის ახალგაზრდა ქალი. დაახლოებით 30 წლამდე. ხელში ვანილის პაკეტები უჭირავს. რამდენიმე ცალი ხსნის ერთ-ერთს და ჰაერში ავნებს. სუნი იგრძენით. მოგივიდათ? ისე რომ იცოდეთ, სუნზე ამბობენ გესმისო. ხოდა გესმით სუნი? არა, ახლავე. კიდევ ერთ პაკეტს ხსნის და მაყურებელთან უფრო ახლოს ავნებს. შეიძლება თავზეც დააყაროს რომელიმეს. ვერც ახლა იძენი? რა დაგემართოთ, რა უბედურებაა. აი მესამე პაკეტსაც გავხსნი და თავზე დაგაყრეთ. ხსნის და აყრის. არც ახლა? ჩემს ქმარს უყვარს ვანილი. არა, მეც მიყვარდა, სანამ საკონდიტრო კურსებზე ჩავაბარებდი. მე იმდენი ვიყნოსო, რომ ხალს უერთია, გინდა ვანილი იყოს და გინდა კაკაო. არა, ისე კინო გამიგეთ, მეჯარებოდეს. უბრალოდ სულერთი გახდა. რაღაცნაირად. გინდათ კიდევ ერთ პაკეტს გავხსნი? ნუ გეშინიათ, არ გავხსნი. ძალიან სწრაფად ხსნის პაკეტს, ხრის ვანილს იატაკზე და სცენიდან გარბის. ქალის გასვლისთანავე სცენაზე შემოდის კაცი, ცოცხით და აქანდაზით, იწყებს დაბნეული ვანილის ხვედას, თან თავისთვის თითქმის ბუტ-ბუტით ლაპარაკობს, ისე რომ თუ ძალიან დავეძაბებით, გავარჩევთ რას ამბობს. სულ გამოკლევდა ეს შემისარა, ორა ოქრა, მას აუცნობდა, ვიზა, მაგრამ შემიძლია მოსი შვილი ვიყორა ნიყოს, აღარ შემილია ორა, რომ იყოს, არ ვიყორჯო, შემიდე და მოთხა ცოცხალ. აბა მე ეგეთი და სიცოცხი რომ მოიყოს. უკაცრავად, ვერა ამხლად კარგად, ჩემი ცოლია, კი 4 წელია უკვე, როიც არა 4-6 წელია უკვე, ნუ თითქმის, მე გიხდი ბოდიშ, ემართება ეგა ზოგჯერ სამაგეროდ, კეთილი გული აქვს, კი მიყვარს ძალიან, 6 წელი გავიდა და მაინც ძალიან მიყვარს, გიჟია ჩემი სამარა მიყვარს და რა ვქნა, სიყვარულის გულისთვის, სოს არ დაიჭე, ძმაო ხელში, ცოცხლა რას არ დაიჭე, თუ ჯოგო გიყვარს. დაღილის და კმაყოფილს ეგემება, სოცხს სიყვარული დახურებს, პაუზა. შემოდის ქალი, შეჩერდება, აკვირდება კაცს, უახლოვდება სწრაფი ნაბიჯით, მაგრამ ჩუმად. ძალიან ახლოს მივა და ზურგზე დაადებს ხელს. კაცი მოულოდნელობისაგან ოდნავ შეკრდება. ვერ ეგუება ჩემი ქმარი და მოკალი თუ გინდა. ვერ ეგუება იმას, რომ არ ვაძლებ, როცა მოუნდება. ასეთი რამ გაგიგონიათ? მე ვერ ეგუება და მოკალი. არ გაგიგონიათ, ცოლი რო გეუბნება, არაო, შანსი არ არის. ქალი გამოართმევს ცოცხს, გულში ჩაიკრავს, კაცი გადის. ძაღლების ჩხუბის ბიზნესი აქვს. კი, არსებობს ეგეთიც. ნუ გიკვირთ, მეც არ მისოდი თავიდან, მერე გავიგე. ერთ საღამოს დრო მოვიდა და შარვალი რომ ქონდა სისხლში ამოთხრილი და ცალიოტი ჩამოხეული. აი მაშინ გავიგე მეც. წამეყანა ერთხელ, ხომ უნდა იცოდე შენი ქმარი რას აკეთებსო, არ ღირდა წასვლა, ან რატომ უნდა მინახა საკუთარი თვალით მაინც და მაინც. მე ხომ არ წამეყანია ჩემთან საკონდიტრო ქარხანაში, რომ საკუთარი თვალით ენახა რას აკეთებს მისი ცოლი. თუმცა ისიც მართალია, რომ სისხლიანი და დახეული კაბით სამსახურიდან ცხოვრებაში არ გამოცხელულა. კაცი შეუდის, ცოტა უფრო შილიფათაა ჩაცმული, აშკარად სექსის პირა ჩაცმულობაა. რამე რომ იყოს და უცებ შემოიძროს, თან ისე რომ არც ტანსაცმელი და ხილოს და არც თასმების გახსნაზე დახარჯოს ძვირფასი რომანტიკული წუთები. ვეჭვიანო კი, კაი გოგოა და როგორ არ უნდა ვიეჭვიანო, შეხედავ თვალში მოგივა, აბა მე რა სირიკი არ ვიყავ ცოლად რომ მოვიმოდი. ხოდა ვეჭვიანო. ბედი მაგისი რომ საკონდიტროში სუქალები მუშაობენ, ერთი დირექტორი ყავთ კაცი, ისიც ყლიერ აზნოს. კაცები რომ მუშაობენ მაგის სამსახურში და ვინმე რამეს რო გავდეს, არ ვამუშავებდი. დაჭდებოდა სათში, მაგრამ საკონდიტროში მუშაობს და იქ კაც მარტო ერთი ყავთ, დირექტორი და ისიც ყლიერ თანხმობას აზნოს. არ ვიცი რას ვერჩი. და ვინ გითხრათ რომ საერთოდ ვერ ჭირამეს? ჩემი ქმარია ბოლოს და ბოლოს. ქალებს უყვართ უხეში კაცები, კაცურები, აი რომ დაუყვირო ცოტა, შეიძლება წამოვარდა ერთი ოჯახის. ცოტა მეტი შეიძლება, ეგრეა კი თუ იმსახურებს, შეიძლება რატომაც არ და რომ თან იმსახურებდეს ისედაც კაია სექსის დროს. ან ისეც უსექსოდაც, უყვართ ქალებს. არა, კარგი ფენი რომ წავედი. ზაღლების ჩხუბი ჩემი ცხოვრების ყველაზე ძლიერი შთაბეჭდილება იყო. გესმით არა?
Сад საკონდიტრო და სად ზაღლების ჩხუბი. აი, ყურში რო წავავლებდა და იქნა, მე ეგრევე ამოვსდებ ქვედაყვაში. კერძზე შეიძლება უკმინო, მე ზემოდან მოახტები ეგრევე რომ არსზემოს ხოლმე მოსოს და სამდრო რომ შეაჭდე და შეაჭდე. აი, არ უნდა დაიდო, ბოლომდე უნდა გაგიჯო და დააჭერო და დააჭერო, მის დედაც მოთხარი სულ უნდა. შემოდი ზაღლების ჩხუბის ხმა, ბოლოს ის ეძლიერდება რომ კაცის რეპლიკის ბობონაცილს ფარავს. პირობა დაუსვის, სამსახურიდან თავს თუ არ სამსახურს თავს თუ არ დაანებებ, გაგშორდები მეთქი. იმ ჩხუბიდან მეორე დღეს, მაშინ იყო პირველად რომ ცემა. მე სიამოვნა. რა გაგიკვირდათ? ხო, ეს სახეში რომ მომხვდა გაშლილი ხელი სიმწრისგან ერთი წამით დავბრმავდი. თვალებიდან ნაბერწკლები გადმომცვივდა. მე ეს სიმწარე ცხვირში გადავიდა. მეგონა სისხლი წამომივიდოდა, მაგრამ არა. თვალებამდე აღწია და ავტირდი. მაგრამ როგორც კი ტკივილმა გამიარა მომეწონა. ჩემსას მაინც გავიდან მეთქი ვიფიქრე და მომეწონა ეს აზრი. რაღაცის გამოვიშჯებოდი, რაღაცის რასაც პრინციპულად ვითხოვდი. კაცი გამოართმევს სოცხს, გვის დარბაზს, შიგადაშიგ მაყურებლებს თხოვს ფეხები აწიონ, რათა კარგად გამოგაოს. ქალი თანდათან სცენის სიღრმეში მიდის, მისი ხმა სულ უფრო შორიდან ისმის, სანამ ბოლომდე არ მიწყდება. მე გადავწყვიტე მორჩა აღარ მივცემ მეთქი. თუნდაც ცემოს და ძალით ქნას, მაგრამ ნებით არ მივცემ თქო. არა მიხსნია რატომ უბრალოდ არ ვაძლევდი და მორჩა. დაგრევას სალოში მე და ვიზამბოზი შვილი ვიყო, მიყვარს და რა ვიყო, მე ყოფა მორჩა. ვაჭრო ოჯახს მაქვს ფულით, არაფერს არ ვაკლებ არსად, არც ერთი გაგებით არ ვაკლებ, ხო ხდებით? რა უნდა ამიხსნას ვინმე მასწავლოს და ვიზამ არა და მიყვარს და რა ვიყო, ამათი და გამიტრაკა საქმე რა არცად, როგორ არ მიუნდეთ თუ კიდე დავშორდეთ მეთქი ესეც უთხარი, არა ვარ დავშორდეთ. რა ვიცი რომ სისხლელია, მაგრამ გონი მოწონს, როცემ შეჩვია, ხო იცი რაღაცნაირად. ძაღლის მოუყვანე სახლში ამერიკული პიტბული, გოგო, რაღაცნაირობა დაარქვა, ლავინია, მოწერია მოთხარა ეს სახელი. ძაღლი ლავინია, რაღაცნაირად, ნუ კაი დაარქვა, დაარქვა. თან დავფიქრე ამას აჭკურად არ გავზრდი და შეიკავდეს მეთქი, შეუყვარდა და გაზარდა. მე შევასრულე პირობა და არ წამიყვანია საჩხუბად ლავინია. ის კი არა, დაჟე ყურები არ დავაჭერი, ხო ასე ხართ ამერიკული პიტბულია და ყურები არ დავაჭერი, მაგის ხათრით. ყურებს არ დააჭრი კი არა, რას არის ამ თული ყურს. პაუზა. შემოდის ქალი, გვერდით დაუდგება, ხელკავს გამოსდებს, მხარზე ჩამოადებს თავს. ერთხანს ასე საოჯახო ფოტოს ავიდგანენ. ქალი თავალუწელად მშვიდად იწყებს ლაპარაკს. არა თქვენ გონიათ რამის ვერჩი? რას უნდა ვერჩოდე? ბოლოს და ბოლოს ჩემი ქმარია და მიყვარს. ლავენია ცხომა ჩუკა, მაგრამ იმ თავის ბიზნეს მაინც არ შეეშვა. ძაღლების ჩხუბს. ის კი არა სისხლიან ტანსაცმას უკვე აღარც მიმალავდა, პირდაპირ მომიგდებდა სახლში შემოსული. მიდი გამირეცხეო და მურეცხავდე. ლავინიას რო ყურები დააჭრა თავისი ხელით და გაცოფებულმა ძაღლმა დაკბინა, პირველად მაშინ დავაწვინე ფსიქიატრიაში. დიაგნოზი დაუსვეს. მწვავე ქცევითი აშლილობა. მალე დაბრუნდა სახლში, მეთქი ძაღლი მოვარიდო მეთქი და ვეტერინარულში წავიყვანე ლავინია და დავაძინებინე. გრძელი პაუზა. ყურები არ დააჭრა და არც საჩხუბრად წაუყვანია, პირობა შეასრულა კი. ექიმმა გამაფრთხილა, სტრეს უნდა მოარიდოთო, მაქსიმალური კომფორტი და სიმყუდროვე უნდა შეუქმნათო და რა ვქნა, ვცდილობ. რას არის ამ როცა გიყვარს, ამას კი არა, ყველაფერს აიდან და შეეგუები. კაცი ცოცხს და აქამდას აიღებს, გადის სენიდან, თან დანანებით უყურებს სოლს, თითქოს არ უნდა წასვლა, მაგრამ სხვა გზა არ აქვს. ხელს შეიკნოს და გადის. ჩემი ქმარი ყოველთვის გიჟდებოდა ჩემ გაკეთებულ ნამსხვრებზე. სულ მთხოვდა ხოლმე ნამსხვარი გამიკეთეო. ერთი განსაკუთრებით უყვარდა. ერთი წუთით გამოცხვა უკვე მგონი, ახლა მე მოგარტყმ. ამჯერად ძალიან მოვინდო მე. შეიძლება რეცეპტი. ესე იგი თბილ წყალში. კერადა ძეში ჯობია. ძეში ჯობია. ჩაყოროთ ერთი ჩაის კოვზი შაქარი და საფუარი. მოურიოთ, დავამატოთ 1/3 ჯიკა ფქვილი და აურიოთ და გავაჩეროთ ესე თბილ ადგილოს ჯობია. ნუ კარგად გაფუდეს.
კვერცხის გულები და შაქარი ავსრისოთ გათეთრებამდე. დავამატოთ კარაქი, ვანილი, გაფუებული საფუარი და ზუსტად ორი ჭიქა ფქვილი. ხო და ცომი რო თხელი თუ გამოგივიდათ, ნუ მიხვდებით ხა თქვენ თვითონ. დაამატეთ ცოტა ფქვილი, ნუ 1/3 ჭიქა. გამზადებული მასა დადგით თბილ ადგილას და დაასადეთ სანამ მოცულობაში არ მოემატებს ორჯერ მაინც. ცომს არ დაგავიწყდეთ რომ დააფაროთ ზემოდან რამე, იმიტომ რომ შეიძლება მოუხმეს ზედაპირი. გამზადებულ ცომში შეურიეთ ცოტა ქიშმიში, სადაც ჩადეთ ცხიმწასმულ ფორმაში და ეს ფორმაში ჩადებული ცომი ორჯერ რომ მოემატებს, ანუ რომ გაფურდება, შედგით აერღუმელში 180 გრადუს ტემპერატურაზე და გამოაცხვეთ. Да მიხედეთ რომ არ დაგეძვათ. დღეს ძალიან განსაკუთრებული გამომივიდა. Да შეამჩნიეთ. გემოარგეულსნაურად, ერთი განსაკუთრებული ინგრედიენტი გაურიე. არ ვიცი ცოტა სარისკო კი იყო ადრე არასოდეს არ მიცდია, მაგრამ ნუ ცადე. სახეზე გეტყობათ რომ მოგეწონათ. გემრიელი იყო. შემიძლია გაგიმხილოთ, თუმცა უნდა დავწმუნდე რომ მოგწონთ. ისე არ გეტყვით. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია. არ მომატყუოთ. მართლა გემრიელი იყო? ხო? კარგი, მაშინ გეტყვით. ქიშმიში არ მქონდა და რა მექნა? მეც თქვენ მართლა ვერ მიხვდეთ რომ ქიშმიში არ იყო რაც ჯამეთ? ჩემი ქვის ხორცია. როგორი ტკბილი კაცი ყოფილა არა? ხორცის ნაწილები კარგად ავარჩიე და საგულდაგულოდ გავრეცხე. კიდევ მაქვს არ გინდათ? დასასრულს.